there playing basketball. All around the world. To the beach, y'all. Let's go. All around the world. Y'all know. This is so dead. It's going to be a beautiful day of basketball here today, folks. We're not talking about just regular basketball. Nah, we're talking about street ball. Street ball will be played today. And coming into the court right now, man, Bow Wow and his teammate. I like the way to dribble up and down the court. I keep it so fresh on the microphone. First of all, I would like to say that I'm very happy being here, participating in this workshop. About this big event as Federation is doing here in Tbilisi. It was a great experience also for me because you know very well that exchanging ideas and talking with people involved in basketball, these help us improving and become better as persons and as professionals. Skills in basketball to make them enjoy, to make them have fun, and to show them that it's not only playing basketball but also the chances they have, such as traveling with a national team, getting to know other people, getting to know other places. So it's really cool. Thanks a lot, and I wish you all the best for any future events you organize. Good luck. Thank you. Როგორც მოგეხსენებათ, ქართულ ქალთა კალათბურთს ძალიან ასეთი დიდარი ტრადიციები აქვს წინა საუკუნეში ჩვენი ქალბატონები ძალიან წარმატებულები იყვნენ როგორც გუნდურ ასპარეზობაში ისევე ცალცალკე და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ ქალთა როლი კალათბურთში კიდევ უფრო გაძლიერდეს კიდევ უფრო მეტი პატარა გოგონა მოვიდეს კალათბურთზე კიდევ უფრო მეტი ჩართულობა ქონდეთ ქალბატონებს როგორც ჩვენს ფედერაციაში ასევე მთლიანად სხვადასხვა ასპექტში, საკალათბურთო ასპექტში, ასე რომ მთლიანობაში შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ძალიან საინტერესო და ძალიან ნაყოფიერი იყო ეს დღეები. მე იმედი მაქვს, რომ ამ ყველაფრიდან გამომდინარე, ქალთა კალათბურთი ისეთივე წარმატებული გახდება მომავალში, რადგან ვისაუბრე და როგორი ტრადიციებით ჩვენ მოგვიდარი სიღირსიც არის ქართული ქალთა კალათბურთი. So the seminar was very interesting. Thank you to the organizers who invited us to attend. It is very interesting to meet other people, other women who work in sports, especially in basketball. And it's something good that all their players come back to the game and help in other areas, like team management, helping to organize events and all this stuff. So thank you very much and well done. ჩატარდა სემინარი, სადაც არის ძირითადი თემა ქალების ჩართულობა. კალათბურთში, კერძოდ საქართველოში ძირითადად როგორ იქნება განვითარება საქართველოს ქალთა კალათბურთის. Იყო ძალიან არის უფრო სწორედ ძალიან საინტერესო სემინარი, სადაც გავიარეთ როგორც ისტორიულად ძველი თემები, როგორი იყო ადრე ქალთა კალათბურთი საქართველოში, როგორ გრძელდებოდა, რომ იყო წყვეტა და ახლა იწყება განახლება, უკვე მეხუთე წელიწადია ნელ-ნელა პატარ-პატარა ნაბიჯებით მივდივართ წინ. Да, ვცდილობთ, რომ უფრო გავაუმჯობესოთ, დავაინტერესოთ ახალგაზრდათაობა, რომ მოვიდეს კალათბურთში, გაიზარდონ კარგი სპორტსმენები. Არის შესაძლებლობები, რომ გადავიდნენ საზღვარგარეთ სათამაშოდ შემდგომ ეტაპებზე. Არიან გოგოები, რომლებიც წასულები არიან საქართველოდან უკვე და სხვადასხვა ქვეყნებში თამაშობენ. Და სურვილი არის ჩვენი და ეს სემინარიც ეძღვნება იმას, რომ რაც შეიძლება
შეიძლება მეტი დაინტერესება იყოს ქართულ გოგონათა კალათბურთში და როგორც გოგონათა ისევე სამწვრთნელო штаბშიც რაც შეიძლება ბევრი იყოს დაინტერესებული გოგონათა აღზრდაზე მათ გაუმჯობესებაზე სპორტულ ცხოვრებაში და მათ წინსვლაზე კალათბურთის კარიერაში კალათბურთის საერთაშორისო ფედერაციის FIBA-ს პროგრამის Time Out 2-ის ფარგლებში საქართველოში გამართა სემინარი ვორქშოპი ქალბატონებისთვის, ვინც არიან ჩართული კალათბურთში, როგორც მწვრთნელი, ასევე სხვა მიმართულებით. საგულისხმოა და ძალიან საინტერესოა, რომ FIBA-სთვის, კალათბურთის საერთაშორისო ფედერაციისთვის ერთ-ერთი პრიორიტეტულია ქალთა კალათბურთი და მისი განვითარება, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ფედერაციისთვის და ვიმედოვნებ კიდევ უფრო ბევრი ქალი იქნება ჩართული კალათბურთში. სემინარები გაგრძელდება, ვორქშოპები გაგრძელდება ამ მიმართულებით. არაჩვეულებრივი სემინარია, ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი ქალთა კალათბურთის განვითარებისთვის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში. გარდა ამისა, ძალიან საინტერესო იყო ექიმის მოსაზრება მოგესმინა, ძალიან საინტერესო იყო, რა თქმა უნდა, ილია ზუროსის საუბარიც. ბევრი ახალი ინფორმაციას გავიგეთ, საინტერესო შეკითხვებზე გაეცა პასუხი. ძალიან მოხარული ვარო ფედერაცია ამდენად აქტიურად არის ჩართული ქალთა კალათბურთის განვითარების საქმეში, რა თქმა უნდა, პირველ რიგში. არაჩვეულებრივი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ჩვენი ნაკრები ღებულობს მონაწილეობას ამ ჩელენჯერში და ეს ჩელენჯერი რო კონკრეტულად თბილისში გამართა და ჩვენი ნაკრების განვითარებისთვის ეს არის, რა თქმა უნდა, უდიდესი ნაბიჯი. იმედი მაქვს, რომ სამომავლოდაც კიდევ უფრო მეტი საინტერესო ღონისძიება დაიგეგმება. ჩვენი ნაკრებიც, რა თქმა უნდა, იმედი მაქვს, რომ განვითარდება და კიდევ უკეთეს შედეგებს დადებს. ვინმე მარი ახლა, გასაგებია, რომ პანდემია მიმოქმედა ძალიან ამ ყველაფერზე. იმედი მაქვს, რომ სამომავლოდ გამოსწორდება ყველაფერი და დაუბრუნდებით ალბათ იმ ძველ ტრადიციებს, რაც ახასიათებდა ყოველთვის საქართველოს ქალთა კალათბურთს და არაჩვეულებრივი მოთამაშე ყავდა იმათ მაგალითზე იმედი მაქვს რომ გაიზრდებიან კიდევ უკეთესი ბავშვები და განვითარდება ეს საქმე. ძალიან საინტერესო სემინარია, მადლობა ამისთვის კალათბურთის ფედერაციას. ძალიან ბევრი საინტერესო კითხვა იყო. ჩართული ვიყავით ყველა ბოლომდე. ამასთან ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყველა ყოფილი კალათბურთელი და იმწუში მწვრთნელი ქალბატონი ესწრება ამ სემინარს. ეს ქალთა კალათბურთის განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და რაც უფრო მეტი ჩართული ვიქნებით, ალბათ უფრო წაადგება ქართულ კალათბურთს, ქალებს გულისხმობ. ამასთან ამ ჩელენჯში მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ნაკრებისთვის, მიიღებენ გამოცდილებას. და რა ვიცი, თუ ესეთი ბევრი საინტერესო პროექტი იქნება და სემინარი როგორც დღეს იყო, ძალიან მოხარული ვიქნებით. ძალიან საინტერესო იყო ეს სემინარი. მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ორი წლის განმავლობაში არაფერი ჩატარებულა პანდემიის გამო და რა ვიცი, ძალიან საინტერესო იყო, საინტერესო თემებზე იყო საუბარი, ისეთები როგორც არის სპორტული მედიცინა, სპორტული კვება, ფსიქოლოგია და ასე შემდეგ. რა ვიცი, თვითონ ეს თემებია თითქოს რომელიც ყველამ ვიცით, მაგრამ ძალიან ბევრი სიახლეებიც იყო. განსაკუთრებით სპორტულ ფსიქოლოგიაში, რომელიც არა მარტო კალათბურთს, არამედ აბსოლუტურად ყველა სფეროს ჭირდება. რა ვიცი, ძალიან საინტერესო იყო და ალბათ ესეთ შეხვედრები არის აუცილებელი.